მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგეთ სურვივალს მისტერ ვიღაცასთან ერთად. მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? მაინკრაფტი იცი, როგორია რო? ესე იგი ეს არის ჩვენი ბარლეიზი, აქ რუსული არხი, ვინც არ იცით, აუცილებლად გამოიწერეთ, ლინკი აღწერაში იქნება უეჭველი და იმედია მოგეწონებათ სურვივალი, ეს ვიდეო უეჭველი ავიდა 7 ლაიქზე. გაიწავეთ მე ხეები უნდა მოუჭრა. კაი, მე ვხედავ ძროხებს. შენ სარკეს თუ ხედავ, აუცილებელი არა ყოველს. ბიჭო, აქ ოკეანეა? არა, პატარა წყალი არის. ხო, ლუკა, 2 ლიტრო წყალი ოკეანე, ბრატ. რაღაც არ მგონია. მე მგონია, რომ ოკეანე არა. მაინც იქენ გავიხადოთ. არა, მართლა ოკეანე არის. მიდი მაშინ იგონო. კაი, ისე ამ ეპიზოდში რა უნდა გავაკეთოთ? შევახსენოთ ხალხს. უნდა ვიპოვოთ რკინები. უნდა შევჭამოთ შაურმა. და მაგას ყველანაირად გავაკეთეთ შეგოთა. მე უნდა წავიდე ქეივში ჯიგო არო. მე კიდე ხეებს ვიყიდე. ჯიგო. ვა, ქვებიტო. არ სჭირდება შენ ხეები. აუ, ქუალი დაიდოს. შენ. მაინკრაფტ ქუალი დაიდოს, თორე სტივს მოკალავ გაიგე? სტივი აქ შენ ხარ. შენ ხარ. ქუალი მინდა. მე უკვე კაი ხანი მაქვს. მართლა? კი, თან როგორ კინაც მაქვს. რაღაც არ მართლა. ვერ ხედავ ვერაფერს. რაიტნე. კაი, მართლა კოორდინატები მომწევი შენ. Nice. A few minutes later. მაგარი ხარ. კაი, ერთი ისა იმას თან. 19 იხება. ეგე ვიპოვე. ხო. Yes. Wine. მას უკრავს სიშორეზე ჩემთან დგომა. ზომბო ვერ გიტან. თუ ის ახლოს მოვა, ვოკალი. ახ შენ მეგობარი ვოკალი. ერთი რკინა დამიგდო ზომბმა. აბა. ჩიცი გაიგი. ჩიცი გაიგი. მე შენზე პირველი. ამე რატომ მეგონა რომ რკინა დაითრე იმ დროს. I like it, Kudgy. ზომბმა მოკლე სკელეტონი ჩემი დახმარებით. ნაჯახი უნდა დამიკრავთა. ძალიან მაგარი მოთამაშე ვარ მაინკრაფტის და ვაფშე არაფერი მეშლება. წერაქვი აუცილებელია, ნაჯახი ბანძობა. დაიმონდი მინდა, მეგობრებო. A few minutes later. დაიმონდებს ვარ დამოკიდებული, მაგრამ ლაპის ლაზული ვიპოვე. მე კონკრეტულად ლაპის ლაზული. დაიმონდი მინდა ესე. შვენიერია. ხო და მალე ზევით და გავიკეთოთ სახლი. ხომ გაიგე ძმაო.
ჯერ თავს არ გავიკეთებ. უზარაც ფიცო. ჯერ უნდა გავუკეთო შარვალი. და მერე მივალ ლუკასთან გავანადგორო. იქ თავიხდეს. რა უნიფთები გაქვს აბა? არაფერი და ასევე არაფერი და მე თითქმის full iron. მე შიდა redstone მაქვს. აუ, დიდი რამე. ძალიან მაგარია redstone, ყველა მივიცით. აი, სერვერი მაგარია. პრიფერი აფეთქე და მაგარია. redstone ეგ მეც მაქვს, უყურე? easy. არა მჯერა მაჩვენი. რანაირად გაჩვენი? მაშინ არ მჯერა. მაშინ მოაშენ და გადმოგიგებ. მოდი. სათხარს დავი. ორი. კინი მიდი. 2 3 4 5 6 7 8 რა კაია თო კინებში ვარ. კინები მენა იზი არა. რამდენი კინა გაქვს შენ? არა გადაკეთებული 20 და ერთი ცალი გადაკეთებული. ვაც თითქმის ჩემაირად ახლა. მე არა გადაკეთებული უზე ერთი მქონდა და ერთი ცალი გადაკეთებული. 2-ით მეტი მაქვს ეზე, ნუ ბიხარა. ეხა 47. ბოდიში. აი რატო ჯომი ხარ ყველაფერში, ხა? არ შე. ოჩ მე შეხ შეგვარ ხარ. უყურე, კინები არის როცა მივდივარ. მე კიდე უყურე მდენი ხანზე ვარ, მე დეპროაც უყურე. ჯერ ერთი ყუთი. Oh my god. შენ იქნებ ხოლმე. შვენიერია, მოვალე ხა შენ. მე მოვაწყო. არ მოხვითი შენ არ გამანადგურო. ნუ მე შენ. არ ხო ის ჩამოვარდა. საჭმელი მომეცი. საჭმელი მოგცე? ებო დამივიტკი ორი სტონი გამოვიდე. აჰა. კაი, მადლობა რესურსებზე. კარგად. ეხლა გავიგე. აუ, ერთ ადგილზე შეგიძლია დადგე? აი, ერთ ადგილზე დადგე? აი, გაჩი. გაჩი, ერთ ადგილზე დადგე. მერე. აი, დიუნები ქუში და არც არ დაგეცი. აი, ხადოაბარი ზევით აი ხედავ. ყურე. ხედავ. არ გატეხო ბიჭო. აი, შენს გამოტან დაგეცა. გამომიშორე, კინები არ უნდა გამოწვა? გამოტომ და ეცა მალე დადექე. არ მინდა. თუ, ვერ გიტა. ეს ვაყენია. უყურე. ეხა კიდე ეს წყალი მინდა ვაყენო და გინდა წყალი გაგიჩნდეს ახლა. უყურე. აუ. რამდენი დაგეყო? მადლობა ორი ცალი ისე მაქვს. აი, კი გამოვიდე მალე. ეგეც ეგრე ამოვედით მაღლა ხალხო. ამოვიდით. ამოვედი, აი. კიდე ავტომობილის ქვეშ. ძალიანაც კაი რა, უფ. ეს ხანი მოდიოდი. ცოტა ხან არც ისე დიდი ხანი. აი მე კიდე ისე გრუპში ვარ, ხა მცრე. გამოდი მე იქამდე ხეებს მოვჭრი ახლა. ამ შვენიერია. იცი შენაირად. აი დარო ბრა. აი ამ ბლოკებისგან გავაკეთებ dark oak log. Shoppers, better cook those risks. Cold butter my fists, we fire starters. One out of a million will reach those heights. Always get a feeling that I won't deny that work. Never could toss. Look at my eyes, I'm on the rocks. Rise. ესე იგი მეგობრებო, მორჩით სახს, ნახე ამდენი მატერიალი დავახარჯე. ეგე შუშებიც მაქვს, ხა განახეთ რა. აი, აქ გამოვწვი შუშები. აგე აქ მაგ კიდე სენდვიჩი უნდა კიდე გამოტა, მაგრამ აღარ არის აუცილებელი. რა ვიცი, იმედია ნორმალური სახლი არის. მომავალში სანამ დავასრულეთ. გამოდი გარეთ.
ლოტერეა გავაკეთოს ლაიქის. უყურე, ეხა კვერცხს ავიღებ და თუ გადავაგდებ და თუ დაიბადება წიწილა ლაიქი. დიახ. ლაიქი მეგობრებო. ლაიქი. მოკლედ ეს ვიყავით ჩვენ კრინჯები. უბრალოდ პროფესიონალი მაინკრაფტის მოთამაშეები. ეს იყო ჩვენი Barleyz, მე ვიყავ TigSonA. მოკლედ, მომავალ ვიდეო